WSK-ის მსოფლიო ჩემპიონატზე ვარ, უმაღლესი დონე არის კარტინგში და ავტოსპორტში ერთ-ერთი უმაღლესი დონეა. აგერ დაგათვალიერებინებთ, ეხლა რა მონსტრ გუნდებს შორის ვართ და ჩვენ გუნდსაც დაგათვალიერებინებთ. Modena. Parolinis ორი ტენტი. ერთი უზარმაზარი ორი ტენტი. ორი კი არა, სამი დაზე. ანდონორისის ტენტია მე მგონი. შიგნით ახლა. ის team driver-ი პირდაპირ. Kart Republikები ორი უზარმაზარი ტენტი. ეს სოდი. ეს ვეგას ტრაილერი საბურავები იყიდება აქაც და აქაც. ტონი კარტის აგერ კიდე აქეთ ხელა ტენტებია. უზარმაზარი. წყალი კარტის CRG არის იგივე. ეს არის CRG. ეს მარჯვნივაც და მარცხნივაც CRG-ა. Hey, Carlo. ორ-ორი შასი თითო პილოტს. ბატონი გალიფას მანქანები. ბირელი, ახლა ბოლომდე ბირელია. ტონი კარტი ფერარის აკადემია. და აი ამ მონსტრებში წარმოიდგინეთ აი ჩვენი ტენტი, საქართველოს ტენტი. ყველაზე პატარა, მაგრამ ყველაზე დიდი გულით. როგორც საქართველო არის სოფლიოში, ეგრე ვართ აქაც ჩვენ წარმოდგენილები. რა ხდება? ჰა?